მოგესალმებით, თქვენ უყურებთ FaceTime-ს, მე ირაკლი ყურაშვილი ვარ. დღეს საკმაოდ უცნაური FaceTime-ი გელოდებათ. დავკვეთეთ ქორწილში, სადაც არც ვიცით რა მოხდება, თუმცა ჩვენ ყველანი ერთად ექსკლუზიურად ნახავთ კადრებს, რომლებიც არც ერთ სატელევიზიო პროექტში ჯერ აქამდე არ გინახავთ. როგორ გამიწეთ, ჩემ უკლეს როარ გამიწეთ კაცნა. წარმოდგინე, 24 წელი გელოდებოდი ამ დღეს. თამარ, როგორ ხარ? კარგად, ჯერ როგორ? პირველ რიგში გელოცავ. მადლობა, ხოლმე მასიდეთოფალი. კი, მაგრამ რა ხდება, გამარკვია. მადლობა ექსკლუზივისთვის თან. სიურპრიზია, ნახავ ჩემ უკლეს, უამაზესია. და დარწმუნებული ვარ მოგეწონება, შენ კარგად იცნობ, უბრალოდ სიურპრიზია ეს. მართლა ძალიან საინტერესოა. როგორ განწყობა? კარგია, საბადაზობა. ძალიან ფანტასტიკურია. სულ ხა 24 წლის ვარ და სულ მაინტერესებდა ხოლმე ხა როგორ იქნებოდა ჩემი ეს დღე, ხო, ერთხელ თხოვდება. ანუ მე ერთხელ ვაპირებ გათხოვებას ყოველ შემთხვევაში და რა გქონი? და ლამაზი ვარ, რა სიტყვი? არა, უნდა დაგეთანხო, იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზი ხარ. თან ესეთ ამპულაში პირველად ნახავს, თან ექსკლუზივი არის. თქვენთვის თხოვდები, ასე რომ ყველა გახარებული იქნება. ძალიან უცნაური კიდევ ერთი რამ. საკუთარი მანქანით მიდიხარ სიძესთან. სიძესთან. და ყველაზე მაგარი. ესე იგი, ვარდავ ტრადიციასო, ან ლიმუზინით, ან კაბრიოლეტით, ან მე უნდა მარხო, მე უნდა მიფქოლდე და ჩამ გამოვაქროლო ჩემი მეუღლე. ძალიან, ძალიან საინტერესო და ერთი სული მაქვს ეს პროცედურა. ამ ხო შეა ჩემთან ერთად? რა თქმა უნდა, წამოვალ დღეს ჩვენ ვართ თელი გადამღები ჯგუფი შენს განკარგულებაში FaceTime-ში. იქნება პრაქტიკულად მეჯვარის როლ შევითავსებ. უარს არ კეთყვი თუ კიდე დაიმართე. მადლობა და მოკლედ წინ ყველდება ძალიან, ძალიან დიდი ხორცი. გადაცემის ორმა გმირმა ერთი ადგილი აირჩია. ეს გახო ჩუშის ხიდი. ნახოთ რა მოხდება შემდეგ. მოგესალმებით. გამარჯობა. შეხვედრისას გულს მოვედით, მაგრამ ვერ ხედავ ადამიანებს, რომლებსაც დავყვეთით და გაგვეცნობთ. რა ხდება?
ხო? აა, სიზერცგური. კი. Ну, ეს იყო ჯიბეთნაიზე დაკავშირებით ჩაულებრივი პერფორმანსი და ამით თქვი მე ჩემი საქმელი და თამობა სექსუალური უპირატესობებთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ სიყვარულს არ გააჩნია სქესი. ეს იქნება გოგოს და გოგოს სიყვარული, ბიჭის და ბიჭის სიყვარული თუ ასე შემდეგ. და არა ჩაგვრას და ჩვენ აღვიჩიეთ ეს ფორმა საზოგადოების ძალნელი გავაკეთეთ ამით, რომ ქორწინება არ არის მარტო ხალისა და მამაკაცის, ეს შეიძლება იყოს ორი ხალის, მამაკაცის და მამაკაცის, ტრანსის და გეის და სიყვარული უსქესოა მეფეს. ანუ ეს პრობლემა დღეს საქართველოში დგას. რა თქმა უნდა დგას და ჩვენ ამ პერფორმანსით მივაწოდეთ ესელ ამაზე საზოგადოებას. ეს არის საკმაოდ ნორმალური და ჩვენ ქუჩაში ხალხი გვესალმება და გვილოცავს და ეს არის ძალიან ლამაზი კუთხე. როგორ გონია არ გამოიწოს ეს საზოგადოებაში აგრესია? არა, აგრესიას არა, ჩვენ ლამაზები ვართ და კარგები ვართ და მე მგონი ყველაზე ლამაზი ფორმით მივაწოდეთ ეს ყველაფერი. ეს არის საკმაოდ ჩაულობრივი, საკმაოდ ნორმალური. თუმცა ძალიან ბევრი წყვილი არ ტრადიციული ორიენტაციის წყვილი ხარობს ჩვენ ქვეყანაში, მაგრამ არ უკეთებენ ამ ყველაფერს აფიშირებას და მე ვფიქრობ, რომ ეს არის საკმაოდ ნორმალური. მათაც ალბათ ერთგვარი კომპლექსი მოუწერით ამით. არ უკეთებენ აფიშირებას იმიტომ ხომ არა, რომ მეშინია? Ну, рад поуда არის ჩვენ ქვეყანაში მაინც ესეთი მიდგომა ამ ადამიანების მიმართ, ზოგადად აზაბული და დაუცველიანი ზოგადად ამ ადამიანების უფლებები და აქედან გამომდინარე ჩვენ ესე ლამაზი კუთხით 17 მაისის ეს გავაკეთეთ ესეთი ლამაზი პერფორმანსი ჩავისით გაბრები, იმიტომ რომ არც ამას მოუყარ ცოლად და არც მოგაწყვეტს ეს იყო ჩვეულად ლამაზად შეფუთული, ესე მშვენივრად ორი ლამაზი ხალხატონი და ესეთ ლამაზი კუთხით გავაკეთეთ ხარდაჭერა LGBT ადამიანების ზოგადად აუცილებელი ადამიანების. ეს მომენტია მოიწოვებინე შენ, იმიტომ რომ 17 მაისს ჩვენსაც ესეი კივილის თემა იმიტომ არის, რომ ძალიან მეგობარი გახდეთ ჩაგრავის საზოგადოების უმრავლესი ნაწილი, არ აქვს მშვენიერობას ეს ხალხი მოდი მამაკაცი. და მე მითხრა რომ მათ ჩვენ ხარდაჭერა ასე თქო გამოვთქვა, იმიტომ რომ ისიც ადამიანები არიან, არ აქვს მშვენიერობა, ის ორი ბიჭია, ორი ხომატონია, ორი ტრანსგენდერია, ძინავის აღქმება იყო ბედნიერები ერთმანეთს დაკავშირებული, აღქმება რომ ის ის არის პანო, იმიტომ ის ადამიანები და არიან და აი ამ ფორმით მომგვიდა რომ ჩვენ ხარდაჭერა გამოგცხადებია მათ და მომიწია შენი მოწყობა და მე ვფიქრობ სამართლიანად და კარგად მოგვიწვე, კარგი საჯინდოს მოგვიწვე და ასე და გასაგებია FaceTime ვერ ჩაივლის ახლა ისე რომ არ ვკითხოთ რა ხდება საქართველოს კაბებში თავს როგორ გძნობ ხო არ იგეგმება უახლო ეს პერიოდში თქვენი დაუჯახება და ხომ არ იყო ეს წინა რეპეტიცია იმისა რომ შეიძლება მალე ნახოთ ქორწილი? ხო, სასავკე გვექნება აუცილებლად ქორწილი მე და სამოს. იქნებით ერთმანეთს ქორწილს ვარ ქორწილს. ერთმანეთს ქორწილს, როცა შესაბამის, ხო, შესაბამის კარგ ბიჭებს ვიყავით აუცილებლად. გამოდენიმე წელიწადი ცოტი კაპა სათავისო ასეთი კაპა იქნება თავისუფალი. თავისუფალი იქნება შემდეგი კაპა. სამზედისაც მომიყევით. განწყობა როგორია ზოგადად, როდესაც თალი იცნობს თეთ კაბოს? არა ჩეულებრივი მე ვფიქრობ. ძალიან ვიწრი ახლა მეგონა რაღაც ჩემ გამოქორწილს მომზადებოდი უკვე. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ქორწილი მაინც ჯობია სადმე ზღვისპირეთში, უბრალოდ არ არის საჭირო ამდენი მაკიაჟი, თმა უბრალოდ თეთრი რაღაც გაიჭეთ მაშინ, თავისუფლად ჩაიცვი თეთრი კაბა და მე მგონი უკვე კომფორტულია, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში ეს არის ძალიან დიდი ცერემონიალი, ამასობაში უკვე პატარწლები იღლებია. ძალიან დაბალი. ხო, იღლებია და უკვე ქორწილის და აი რა. ხო, აღარაფრის თავი არა. და მე მეშვენია სამადა ჯონდო რაღაცა ვიღაც და ანუ სუფრის გამწყობი და ამწრევი თევზების გამწყობი. ასე რომ მოდი ჩამოწერილი მიუძღა. აუცილებლა ძალიან დიდი რეპიტ უნდა იყოს სამადა, მე ვფიქრობ რომ არ არის აუცილებელი. გაიქცეთ, დაისწონოთ. ამას ეთქო შეიძლება ისე ამოვნოთ. ანუ ამ ეტაპზე არც ერთხარ ეს არაფერი არ ხდება, ისეთი საინტერესო რომელიც შეიძლება აუცილებლა ამ მიმალავ რამეს აპირებ რამეს ჯერჯერობით არც მე. აუცილებლა ექსკლუზიურად FaceTime-ისთვის ალბათ თამო თუ რამეს დააპირებ, გაგაგებინებ და მე ასევე. ხო, რაც თავარია ჩვენ დადებთ იმ ჩვენ ფოტოსოფეის და იმცა და
ეს შეიძლება სამ შემთხვევაში დაძაბული უთიერთობა. აი, ფერმა მოგვიდებიან. ჩვენ შეიძლება მოხდეს. ეს მომენტია რომ მას ფული ადამიანი ვარ, დიდი ხანი წენას არ ვიდა პულსი და აქედა გამიმდინარე ესე და დიდი მადლობა FaceTime-ს და გვეხმარა ჩვენი აზრის და დამოკიდებულების გამოხატვისთვის, რომ გამოგვეხატა ამ ადამიანის მიმართ. ეს იყო ჩვენი ფიდა. კია. და მოიწვიოთ საზოგადოება ისე მიიღეთ როგორც ჩვენ. და მესაჯერზე აღთავანებული დავწით ამას დამოკიდებულობით ლგბტი ადამიანების მიმართ და ზოგადად აუცილებელი ადამიანების მიმართ. ერთი წუთი არ უფიქრია მას და ძალიან კარგი ჟესტი იყო მისგან ეს და რაღაც. ანუ კიდევ ერთხელ დავამშვიდოთ მაყურებელი და უთხრათ რომ სამუშადო ესეშორის არაფერი არ ხდება. მეგობრებო, კარგი მეგობრები ურთიერთობა და რა ვიცი, წარმატებული. კარგი გამოვიდა გადაცემა საბოლოოდან შედგა და კი, ხო, ნუ ცოტა უშუალოდ, მაგრამ ანგელოზი გიხარ და აი. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები მინდა გისურვოთ ორივეს. ფანტასტიკა, წარმატებები. ის რაც ახლა თქვენ ნახეთ და მოისმენეთ, არ არის საზოგადოების ყველა ნაწილის აზრი. სწორედ ამიტომ ჩვენ გთავაზობთ უკვე სტუდიიდან სხვა ადამიანების მოსაზრებებსაც, რომლებსაც რადიკალურად განსხვავებული აზრი გააჩნიათ. ვაგზელებთ გადაცემას და ვბრუნდებით ამჟამად უკვე სტუდიაში ჩვენს სტუმართან ერთად. ნინო ყველაშვილი იქნება ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმარი. მოგესალმებით ქალბატო ნინო. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და სანამ უშუალოდ თემა შევეხებით, მანამდე მინდა რომ მაყურებელს თქვენი თავი წარუდგინოთ, თქვენი რეგალიის შესახებ რომ მოგყვებათ. მე ვარ კაკუცა ჩოლოყაშვილის სახელობის ჩოხოსარაინთადასის ვანოვანი. და წარმოადგენ ძირითადად, თუმცა ასევე მთიელთა კავშირის წევრიც ვარ, ქორეოგრაფი მოცეკვავეც მოქმედი ავტიქტებ და როგორ მოღვაწეობ, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის თემას, ზევას გამართულ აქცია პერფორმანსზე მინდა თქვენი აზრი გამოხატოთ. ადამიანები, რომლებიც დღეს თავიანთი გარკვეული სცენარით აპროტესტებდნენ იმას, რომ ხდება დისკრიმინაცია ამ კონკრეტული ადამიანების, რას ფიქრობთ თქვენ? რა არის ამაში კარგი და რას ხედავთ ცუც? საერთოდ კარგი რა არის ამაში? უწესობას და უზნეობას უწევენ პროპაგანდას და ცდილობენ ამის ასე ვთქვათ ბუნებრივად წარმოჩენას. მე ვფიქრობ, რაც არ არის ბუნებრივი, არ არის მისაღები საერთოდ არც საქართველოსთვის, არც ქვეყნისთვის და არც ღმერთისთვის და არც არავისთვის. მე ვფიქრობ, რომ თუ ასეთ რაღაცებს და გამოვლინებებს და ასეთ ქცევებს თავს დაანებებენ, არც დისკრიმინირებულები იქნებიან, არც რაღაც გარკვეული პროვოკაციები მოხდება და მე ვფიქრობ, რომ თვითონ აწყობენ ისევ ამ პროვოკაციებს, იმიტომ რომ ქართველი ახალგაზრდები, ასე ვთქვათ, ვისაც ჯერ კიდევ ქართულობა შემორჩენია, უბრალოდ ასეთ უზნეობას და უწესობას ნამდვილად არაპეტიებენ და ყოველთვის სწავლენ წინააღმდეგი და ეს თვითონ ისია. იქნებიან დისკრიმინირებულები და იქნებიან შეწუხებულები და მე მოითხოვენ უფლებების დაცვას. ანუ შესაძლებელია რომ ძალა იყოს გამოყენებული ამ შემთხვევაში? ბატონო ირაკლი, ხო გქონდა ასეთი შემთხვევები? დიო, გქონდა. მე კიდევ არის მოსალოდნელი, იმიტომ რომ მაინც ქართული გენი, ქართული ჯიში სხვანაირი, ასე ვთქვათ, ტემპერამენტით არის სხვანაირია, ხო? ხო დამეთანხმებით. მაინც კავკასიაში ვცხოვრობთ. ეს ასე ვთქვათ, მათთან მობიარება, მე ვფიქრობ, კარგახანი არ იქნება, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ არ უნდა ახდენდნენ ასეთ პროვოკაციებს, წამოსვლას იყვნენ თავისთვის, არ იქნებიან არანაირად მე დისკრიმინირებულები, არ იქნებიან ხეშად, რო ვთქვათ, ნაცემები და იქნებიან შვიდად ისინიც და მათი მოწინააღმდეგე ადამიანებიც, თხილად იყვნენ.
აი რას ფიქრო, რას გულისხმობთ ამ ფრთხილად დიყვნაში, დისკრიმინაცია კიდევ მოხდებაში? ამ დროს თქვენს პარალელურად სახალხო დამცველი სწორედ ამას გვეუბნება, რომ დიახორცელდება მათი დისკრიმინაცია. ირაკლი, როგორ გააკონტროლებ იმ ადამიანებს, რომლებიც მისი მოწინააღმდეგეები არიან? აი როგორ მსუბუქად ისინი მაქსიმალურად ცდილობენ საკუთარი თავის წარმოჩენას. იცავენ რაღაცა უფლებებს, რომლებსაც აი წეღანაც თქვი, ხო? ნუ გამოედები თვალში ხალხს, ასე ვთქვათ, და ნუ იმას ანუ არ უნდა იყვნენ ადამიანები, ესე ადამიანები, დასაქმებულები, წარმატებულები, მხოლოდ სახლში უნდა იყვნენ? ანუ თქვენ ამას მე არ ვიძახი ამას, მაგრამ უბრალოდ ქუჩაში ნუ გამოვლენ და აღლუმებს ნუ გამართავენ და თვალებში ნუ გამოედებიან ადამიანებს გამაღიზიანებლად, რომ მერე პროვოკაციები არ მოხდეს. მე არ მეთქვია, რომ დასაქმებულები არ უნდა იყვნენ. დასაქმებულებიც უნდა იყვნენ და მე ვფიქრობ, ოჯახებიც უნდა ქონდეს და ღმერთმა ქონდეს, რომ ნორმალური ოჯახები ქონდეს და ასე ვთქვათ, ასეთი უზნეო და უწესო და არამართებული. მე არ მეთქვია ეს. ხმერც ვთხოვ, რომ გონება გაუნათდეთ და ცოტა ის ჭკვიანურად მოიქცნენ და დაფიქრდნენ, იმიტომ რომ ძალიან მეშინია, იმიტომ რომ იყო შემთხვევები გასულ წლებსაც, გახსოვთ ალბათ თქვენც ფიზიკური ანგარიშის წორება და ნამდვილად არ მინდა, რომ იგივე განმეორდეს. და მე ვფიქრობ, რაც ჩვენ მეგობრებს არ უნდათ. და ამის საშიშროება, როგორც აღნიშნეთ, არის. თუ კი იყო ადრე, ეხლა არ იქნება. ამ ბოლო წლების განმავლობაში ხომ არ გეჩვენებათ, რომ მომრავლდა სწორედ ამ ადამიანების მიმართ ძალადობა? იყო შემთხვევები, როდესაც ნახეს გარდაცვლილი, იყო შემთხვევები, როდესაც ნახეს, რომ კლიენტ დაწვეს ეს ადამიანი? აი ეს პრობლემები რეალურად საიდან მოდის, როგორ ფიქრობთ? ან მსგავსად გასწორება ამ ადამიანებზე თქვენთვის სამართლიანია? არა. ანუ ასეთი ამხელა აგრესია არ უნდა იყოს ნამდვილად. მე საერთოდ მომხრევა, რომ უბრალოდ უგულებელ ყოფილი, ანუ ყურადღება არ მიექცეს და უბრალოდ იმას გნას, ანუ დაინახავ, აუარე გვერდი მშვიდად, წადი შენ საქმეზე. მაგრამ აიხლა ესეთ პერფორმანსები, ქორწინებები საჯაროდ და მე ბედნიერი ვარ და შემომხედეთ და ასე ვთქვათ, ასეთი რაღაცები ჩემთვისაც გამაღიზიანებელია, ბატონო ირაკლი, არამც თუ ახლა მამრობითი სქესი მით უმეტეს. ამბობთ, რომ მედია მათ პრობლემებს არ უნდა აშუქებდეს და მხოლოდ უნდა ვიყოთ ორიენტირებული ერთი მიმართულებით. აი რაში ხედავთ მედიის დანაშაულს ამ კუთხით? პრობლემა რა აქვს? აი რა პრობლემა აქვთ, ვინ დაუშალათ ერთმანეთთან ურთიერთობა? აი თუნდაც პრობლემაა მათთვის, რომელსაც ხას უსვამენ ყოველთვის, რომ ხდება მათი დისკრიმინაცია. ეს არის მათთვის ყოველთვის ერთ-ერთი მთავარი გზავნილი. აი თუნდაც დღეს როდესაც ჩვენ ეს გადავიღეთ, აქაც იყო მთავარი გზავნილი ეს, რომ ხდება ამ ადამიანების დისკრიმინაცია და ისინი ყვებიან, რომ ესენი არ არიან ცუდი ადამიანები და არ უნდა ზულდეს საზოგადოებას. არ არის ცუდი ადამიანები, მე მაგას არ მომწონს, რომ ცუდი ადამიანები შეიძლება არ იყვნენ, მაგრამ უზნეობას ნუ გაუწევენ პოპულარიზაციას, ჩემი მოთხოვნა მეტი არაფერი არ არის უბრალოდ და ვთხო, როგორც მეგობარი, როგორც თუნდაც და როგორც მათი თანამოქალაქე, ვთხო, რომ მაქსიმალურად იყვნენ მშვიდად და იყვნენ თავისთვის, არავინ არ შეაწუხებს. მე მინდა შემდეგ თემას შევეხო. მაინტერესებს ზოგადად თქვენი ჩაცმულობა აუხსნათ ჩვენს მაყურებელს. ერთი სიტყვით რომ გიპასუხოთ, ძალიან ბედნიერი ვარ, ვგრძნობ თავს ამ სამოსში. მე ამაყება ძალიან. ზოგს გონია, რომ ეს არის რაღაც სულიერი თავისუფლების ჩახშობა, რაღაც, ნანა ესე არ არის ნამდვილად. მე ბედნიერი ვარ. სულ ასე გაცვიათ? დიახ, ძირითადად მაინც ასე მაცვია. იმდენად მე ამაყებოდა ეს ყველაფერი, რომ გადავწყვიტე, რომ რაღაცნაირად სულ თან მქონოდა. თავიდან უფრო თანამედროვე ჩაცმულობაში შემქონა ხოლმე, ასე ვთქვათ, ქართული ეროვნული სამოსის შტრიხები, პატარ-პატარა იქ სარტყელი იქნებოდა ეს, თუ თავსაბურავი, თუ სამკაული ეროვნული. შემდეგ უკვე იმდენად, ასე ვთქვათ, გამიტაცა ამ ყველაფერმა და იმდენად თავი ვიგრძენი ჩემ სამყაროში და კარგად ძალიან და კომფორტულად, რომ უკვე მთლიანად, ასე ვთქვათ, ჩემ სამოს წარმოადგენს ეს. ну, так, вот,
დღესდღეობით საკმაოდ მრავალფეროვანი გარდირობი მაქვს. ქუჩაში თუ ხვდებათ ადამიანები ისეთები, რომლებიც გეკითხებიან, მოსწონთ, თუ არის ადამიანების რაოდენობა, რომლებსაც აი აცვიათ თქვენ როგორც გაცვიათ ისე და ადამიანები, რომლებიც მხოლოდ ამ სამოს ატარებენ. ჩემს გარემოცვაში არიან ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, ჩემი მსგავსები არიან, თუმცა ასე მუდმივად ატარებდნენ არა, მაგრამ მყავს ჩემი ასე ვთქვათ გარშემო წრე, რომლებიც რომთან თავს ვთქვათ კომფორტულად გძნობ და ჩემიანებად გძნობ. არ არის ცოტი დამოკიდებულება. ფიქრობ ან კი რატომ უნდა იყოს ცოტი დამოკიდებულება, ხო? ძალიან თბილად ხდება ხალხი. ღიმილით მეფერებიან. ძირითადად კი არა, სუნთქვათ კარგი და თბილი დამოკიდებულება. კითხვებიც არის, რა თქმა უნდა, ზოგი მეკითხება, რას წარმოადგენ, ზოგს უბრალოდ უჩდება კითხვა, რომ ალბათ მოცეკვავე ხარ და იმიტომ. გასაგებია, ეროვნული სამოსის დღე და თქვენი სოციალურ ქსელში გავრცელებული სტატუსი. საკმაოდ გაბრაზებული ხართ. რა მოხდა სინამდვილეში, რა პრობლემას წინაშე დავდგეთ? დიდი სურვილი იყო, ყოფილიყო კონკრეტულად სახელწოდება ქართული ეროვნული სამოსის დღე და ამასთან დაკავშირებით რაღაც გარკვეული მოლაპარაკებები იყო ორგანიზაციებს შორის, თუმცა რატომღაც ასე ვთქვათ, ჩვენ მისაღებ პოზიციაზე არ შეჯერდნენ და ამასთან დაკავშირებით გაუპროტესტეს. რატომ არ შეჯერდნენ? მიზეზი იყო, რომ იურისტებმა არ არიან თქვენთან პირდაპირ კავშირში ეს ადამიანები? არა, აბსოლუტურად სხვა. თუმცა თუ კი ლოგიკას მივყვებით, ქართული ეროვნული სამოსი რატომღაც ახლა ჩვენთვის ასოცირდება თქვენთან. ანუ ამ შემთხვევაში არ შემოთავაზება იყო მათგან, რომ თუნდაც გეთანამშრომლად? მე ვთანამშრომლობდი ასე ვთქვათ კოორდინატორებთან, იმიტომ რომ იყო გარკვეული საკითხები, რომლებსაც ვაწარმოებდი მე ხელმოწერებთან დაკავშირებით, დოკუმენტებთან დაკავშირებით. გარკვეულ ეტაპზე ვითანამშრომლე. ძალიან გული მიდგივა, რომ ადამიანები, რომლებიც დღესდღეობით საქართველოში მართლა წარმოადგენენ ქართულ სამოს, ასე წინააღმდეგობაში მოვედით და წუხარ ძალიან, მართლა ძალიან წუხარ. რაღაც წარმოუდგენელია ჩემთვის, რომ ამ დღეს არ დავესწრები. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, რომ დაგვიწყალეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ.